უამრავი წლის წინ დედამიწაზე ცხოვრობდა უზარმაზარი გველი ტიტანობოა. მას ჰქონდა თავდასხმის უნიკალური ტექნიკა, საშიში ვიზუალი და გასაოცარი ზომა. ჩნდება კითხვა, დღეს ჩვენს დროში მოიძებნება ისეთი გველი, რომელიც ტიტანობოაზე საშიშია? თქვენ წარმოიდგინეთ და ამ კითხვაზე პასუხია დიახ. დღევანდელ ვიდეოში განვიხილავ ყველაზე საშიშ გველებს. ტიტანობოა. ეს გიგანტი უამრავი წლის წინ ცხოვრობდა ჩვენს პლანეტაზე. ის საშუალოდ ერთი ავტობუსის ზომის იყო და შეიძლება ითქვას, რომ მას კონკურენციას დედამიწაზე ვერც ერთი არსება ვერ უწევდა. უზარმაზარი ნიანგი და სხვა მსგავსი არსებებიც კი ტიტანობოასთვის ჩვეულებრივი საუზმე გახლდათ. აღსანიშნავია ისიც, რომ თავად ტიტანობოას საკმაოდ რთულ პერიოდში უწევდა ცხოვრება, რადგან მის დროს სხვა ასევე არანაკლებ საშიში არსებებიც ბინადრობდნენ ჩვენს პლანეტაზე. დღეს არსებულ ყველა გრძელ გველთან შედარებით ტიტანობოას დაახლოებით სამჯერ უფრო დიდი სხეული ჰქონდა. ჩვენს დროში ანაკონდა ყველაზე დიდ გველად ითვლება. მაგალითისთვის შევადაროთ ლეგენდარულ მწვანე ანაკონდას. 1992 წელს აღმოაჩინეს 8 მეტრი და 80 სანტიმეტრის მწვანე ანაკონდა, რომელიც 227 კილოგრამს იწონდა. მას შემდეგ მეცნიერებმა განაცხადეს იმის შესახებ, რომ ვინც ამ ანაკონდას დაიჭერდა, პრემიის სახით $50,000 მიიღებდა. ექსპერტების აზრით, ეს გიგანტური ანაკონდა 12 წელიწადში 20 მეტრამდე იზრდება და შესაძლოა ადამიანებზე თავდასხმაც კი განახორციელოს. როგორც აღნიშნეთ, ეს გიგანტი 227 კილოგრამს იწონდა. ტიტანობოას ნაშთიდან გამომდინარე, შესაძლოა დავასკვნოთ, რომ სიგრძეში გველი 15 მეტრს აღწევდა, სისქეში კი საშუალოდ 1 მეტრს, ან უფრო მეტსაც. წონით კი დაახლოებით 1 ტონა და 250 კილოგრამი გახლდათ. აქ ჩნდება ლოგიკური კითხვა. როგორ გადაადგილდებოდა მცოცავი არსება მიწაზე იმის გათვალისწინებით, რომ ის საშუალოდ ტონა ნახევარს იწონდა? ეს პრობლემა თავად ტიტანობოასაც აწუხებდა, რადგან ნადირობა მისთვის შედარებით სწრაფ ცხოველებზე არ იყო ადვილი. მიწაზე გადაადგილება შედარებით ნელა ხდებოდა. სწორედ ამ ფაქტიდან გამომდინარე, ტიტანობოამ მიწიდან საცხოვრებლად ჭაობიან ადგილებსა და დინარეში გადაინაცვლა. ჭაობიან ადგილებში ის გაცილებით სწრაფად გადაადგილდებოდა და წყალში ნადირობაც მარტივი იყო, რადგან ასე ტიტანობოა ქვემოდან ესხმოდა თავს წყლის ზედაპირზე მოტივტივე ცხოველებს, მაგალითად უზარმაზარ ალიგატორებს. მაგრამ როგორც ცნობილია, წყალში კონკურენცია ძალიან დიდია, ამიტომაც მალევე გამოჩნდა მთავარი კონკურენტი ნადირობაში. ეს უზარმაზარი კუგა ხლდათ. რა თქმა უნდა, ისინი ერთმანეთს ვერ ჭამდნენ, თუმცა ტერიტორიის გამო შედაკებები მუდამ უხდებოდათ. ტიტანობოას შოკის მომგვრელი აღმოჩენა კოლუმბიის ქალაქ კერეიონში, ქვანახშირის ერთ-ერთ უდიდეს საბადოში მეცნიერების მიერ იქნა განხორციელებული. 2002 წელს ქვანახშირის საბადოს კოლუმბიელი სტუდენტი ესტუმრა, სადაც მან აღმოაჩინა პალეოცენური პერიოდის ტროპიკული ტყეების ფოთლის ნამარხი. 10 წლის განმავლობაში მეცნიერები ამ უცნაურ ადგილს აკვირდებოდნენ. პანამის სმითსონის ტროპიკული კვლევით ინსტიტუტი და ფლორიდის უნივერსიტეტის მეცნიერების კვლევების შედეგად ჩვენ სამყაროში პირველად აღმოჩენილ იქნა ტროპიკული ტყეების ტერიტორია. ჯუნგლების ჭაობში ტიტანობოა სიცოცხლე იყო ხანგრძლივი, გახშირებული წვიმების, მცენარეებისა და ცხოველების არსებობის გამო. ღრმა მდინარეები მას საშუალებას აძლევდა ჩასულიყო წყლის ფსკერზე და ასევე თავისუფლად გადაადგილებულიყო ხმელეთზეც. მდინარეებში, სადაც ტიტანობოა საზრდოს იღებდა, ბინადრობდა დაახლოებით სამი სახეობის გიგანტური კუ, ნიანგი და უზარმაზარი თევზებიც კი. რა თქმა უნდა, დღეს ტიტანობოა აღარ არსებობს, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, არსებობენ ისეთი საშიში არსებები, რომლებიც არანაკლებ საფრთხეს წარმოადგენენ ადამიანებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ეს არსებები ტიტანობოაზე შეიძლება 100-ჯერ უფრო პატარები იყვნენ, ისინი მაინც ძალიან საშიშები არიან. ასე რომ განაგრძო ვიდეოს ყურება და ნახე საშიში არსება, რომელიც ტიტანობოაზე გაცილებით უფრო სახიფათოა. ტაიპანი. დიახ, სწორედ ეს პატარა არსება 100-ჯერ უფრო საშიში ტიტანობოაზე. ჩნდება კითხვა, როგორ შეიძლება ეს პატარა არსება 100-ჯერ უფრო საშიში იყოს ვიდრე ტიტანობოა? ტაიპანი ავსტრალიაში ბინადრობს და უკვე არაერთი წელია მოგზაურობს შიშის ძარცემს. მთავარი მიზეზი, რატომაც უნდა მოერიდოს მას ადამიანი, ეს მისი შხამია. ტაიპანი მსოფლიოში ყველაზე ტოქსიკური გველია. მისი შხამის ძალა დაახლოებით 150-ჯერ უფრო ძლიერია ვიდრე კობრა შხამია. ამ გველის შხამის ერთი დოზა საკმარისია დაახლოებით 100 ადამიანის მოსაკლავად.
ასეთი ქვეწარმავლის კვენის შემდეგ თუ ანტიდოტს არ მიიღებს ადამიანი 3 საათის განმავლობაში, მაშინ სიკვდილი უეჭველად მოხდება 6 საათამდე. ტაიპანი უმეტეს ნაწილს საჭმლის ძიებაში და ნადირობაში ატარებს. ყველაზე ხშირად ბუჩქებში იმალებიან და მტაცებლის გამოჩენას ელოდებიან. მიუხედავად იმისა, რომ ამ ტიპის გველები უმეტეს დროს უმოქმედო მდგომარეობაში ატარებენ, ისინი მაინც ძალიან თამამები და სწრაფები არიან. როდესაც მსხვერპლი გამოჩნდება ან საშიშროებას იგრძნობენ, გველებს შეუძლიათ წამებში გადაადგილება დაახლოებით 5 მეტრამდე. შავი მამბა. ახლა კი ვისაუბროთ ყველაზე სწრაფ გველზე მსოფლიოში. შავი მამბა შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე სასტიკი და დაუნდობელია ნებისმიერი არსების მიმართ. არ აქვს მნიშვნელობა მის წინ ადამიანი დგას თუ პატარა ცხოველი. ალბათ დასაწყისში ის უნდა ვთქვათ, რომ ის საერთოდ არ არის შავი ფერის. შავი ამ გველს მხოლოდ პირისხრო აქვს. სწორედ შავი პირისხროს გამო აქვს ამ გველს სახელწოდება შავი მამბა. ის ადაპტირებულია მრავალფეროვან ადგილებში საბინადროდ. იგი გვხვდება ტყეებში, სავანაში, ფერმებში, ქვიან ადგილებში, ნესტიან ჭაობებში და ბალახოვან ადგილებშიც კი. ეს გველი უპირატესობას ანიჭებს მშრალ ადგილებს. შავი მამბები ხშირად იყენებენ მიტოვებულ სოროებს და ფუღურო ხეებს მათ თავშესაფრად. შავი მამბას ზომები შთამბეჭდავია. მისი მაქსიმალური ზომა 4 მეტრა ნახევარს აღწევს. თუმცა, ასეთი ზომის მამბას იშვიათად თუ ნახავთ სადმე. შხამიან გველებს შორის მხოლოდ სამეფო კობრაა ზომით შავ მამბაზე გრძელი. ერთ კმენაზე გველს შეჰყავს 400 მილიგრამი შხამი, ხოლო ადამიანისთვის სასიკვდილო დოზას წარმოადგენს 15 მილიგრამამდე. შავი მამბას შხამის ძირითადი კომპონენტი დენდროტოქსინია. მის შხამს გააჩნია ნერვულ პარალიზებადი თვისებები და ეს იმას ნიშნავს, რომ მსხვერპლი იგუდება. მისი ნაკბენის შემდეგ ადამიანს ძალიან ცოტა დრო რჩება გადასარჩენად. მაგალითად, თუ კი მამბა ადამიანს თითში უკვენს, 4 საათი აქვს დრო, ხოლო სახეზე კვენისას მაქსიმუმ 20 წუთში მოკვდება. სასწრაფო დახმარების ჩარევის გარეშე ადამიანს ამ გველის ნაკბენისგან 100% გარანტირებული აქვს წამებით სიკვდილი, რადგან როგორც აღნიშნეთ, კვენის შემდეგ მსხვერპლი იგუდება. შავი მამბა არის დღის გველი. აფრიკის მაცხოვრებლებს არც ერთი გველის არ ეშინიათ ისე როგორც შავი მამბასი. დამოკრებისას იგი კუძზე დაყრდნობით ტანს მაღლას წევს. ასევე შეუძლია ტანის მესამედი ჰაერში ასწიოს. აღებს მის შავ პირს და ხმა მაღლას ისინებს. ასევე ამ მომენტში მას ოდნავ შეუძლია გაშალოს კაპიუშონი. ეს გველი გამოირჩევა მისი აგრესიული ხასიათით და თავის მტრებს ჩვეულებისამებრ არ აფრთხილებს პირდაპირ გადადის შეტევაზე. თუ გველგესლები იკბინებიან მხოლოდ უკიდურეს შემთხვევაში, მამბები არც კი ყოყმანობენ ისე უშვებენ კბილებს საკმენად მსხვერპლისკენ. გველი ბელჩერი. აი კიდევ ერთი გველი, რომელიც ბევრად უფრო საშიშია ვიდრე ტიტანობოა. აქ ზომებს მნიშვნელობა არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ის საკმაოდ მომცრო ზომისა, ბელჩერიც საპატიო ადგილს იკავებს ჩვენ სიაში. საბედნიეროდ ეს არსება მხოლოდ და მხოლოდ წყალში ბინადრობს და არა ხმელეთზე, სადაც ადამიანები მას უფრო ხშირად შეხვდებოდნენ. სახელი ამ გველს ბრიტანელი მკვლევარისა და ადმირალის ედვარდ ბელჩერის პატივსაცემად დაარქვეს. სწორედ ედვარდ ბელჩერმა აღმოაჩინა ის პირველად. გველი ძალიან პატარაა, დაახლოებით 1 მეტრს აღწევს სიგრძეში. მას ძალიან უყვარს ზღვის ბინადრების, განსაკუთრებით კი პატარა თევზების ჭამა. ის წყალში 8 წუთის განმავლობაში ძლებს ისე, რომ ზემოთ არ ამოდის. ეს გველი ერთ-ერთი ყველაზე ტოქსიკურია. მის ერთ ნაკბენს დაახლოებით 1000 ადამიანის სიკვდილი შეუძლია, თუმცა პარადოქსი აქ სხვა რამეშია. ამ გველს საერთოდ არ აინტერესებს ადამიანი და არც არასდროს კვენს მას. ის მხოლოდ ზღვის არსებებს ემტერება. მასთან დაივერები ხშირად იღებენ სურათებს და ხელითაც კი ეხებიან. როგორც წესი, ბელჩერი უფრთხილდება თავის შხამს. ალბათ თვითონაც კარგად იცის, როგორი იშვიათი ნივთიერების მატარებელია. კვენის დროსაც კი ის ძალიან იშვიათად იყენებს შხამს. ძირითად შემთხვევაში მშრალად კვენს, შხამის გარეშე, რომ დააფრთხოს მოწინააღმდეგე. სწორედ ესაა იმის მთავარი მიზეზი, რომ დაივერები მასთან კონტაქტს არ ერიდებიან, თუმცა მე მაინც არ გავრისკავდი. ჩვენი დღევანდელი ვიდეოც ასე მიიწურა. გმადლობთ, რომ ბოლომდე უყურეთ. გამოიწერეთ არხი და არასდროს გამოტოვოთ სიახლე ჩვენს არხზე. დროებით.